დილიდან პარლამენტში კნესეთის დელეგაციასაც მასპინძლობენ. დეპუტატები ცოტა ხნის წინ პარლამენტის თავმჯდომარესა და უმრავლესობის წევრებს შეხვდნენ. ირანთან ურთიერთობის გარდა საუბრის ერთ-ერთი თემა ჯვრის მონასტერი იყო. კონფესიებს შორის ურთიერთობებში ჩარევა ჩვენი კომპეტენცია არ არის, განაცხადეს დელეგაციის წევრებმა შეხვედრის შემდეგ. ვიცი რომ ცოტა ხანში აქ არჩევნები იწყება, არც მინდოდა ძალიან არჩევნების პერიოდში ჩამოსულიყავ, იმიტომ რომ არ მინდა ჩავერიო ადგილობრივ არჩევნებში, მაგრამ ამწუწიერად მიმაჩნია სწორად, რომ ჩვენი აზრი არის პარლამენტებს შორის იყოს ისეთი თბილი კავშირი, რომ შეგვიძლია ერთი მეორეს შევძინოთ. ჩვენი გამოცდილება, ჩვენ საქართველოდან შევისწავლოთ, საქართველომ ჩვენთან შეისწავლონ ბევრ დარგში, ბევრ საკითხში.